მოკრავი გამოსილების ხარჯზე შემდეგ წელში გამოუმჯობესებ ჩემს თამაშს და რავი მადლობელი ვარ თვითონ რომ მომცა ეს შანსი და დამაყენა ესპანეთთან ძალიან დიდი ადრი ქონდა ამას ჩემთვის და ძალიან მოხარული ვარ რაც შეეხება ჩვენ თამაშს პირველი ტაიმი გავძელით და მე მცემო მისა ყველა მოთამაშეს საშუალება ვინც ვერ გამოიყენა ევროპის ჩემპიონატი რომ წარმოიშვენ თავისი თავი